Ბავშვობაში ყველა გოგონას ჰყავს საყვარელი და სამაგალითო ზღაპრის პერსონაჟი, პრინცესა, რომელსაც ბაძავენ. ამერიკელმა სოციოლოგმა ლიზ გრაუენჰოლცმა კვლევა ჩაატარა, თუ რა ფორმით არის ზღაპრებში გადმოცემული სილამაზე. გრაუენჰოლცი თვლის, რომ მშობლებმა კარგად უნდა იცოდნენ ის ფარული მესიჯები, რაც ზღაპრებში არის ჩადებული. Ერთი შეხედვით უწინარმა ზღაპრებმა შესაძლებელია მავნეზე გავლენა მოახდინოს ბავშვებზე. Მაგალითად, თითქმის ყველა ზღაპარში ჩანს, რომ შეუხედავი ადამიანი აუცილებლად ბოროტია და ყველა ქალის ერთადერთი მიზანი გათხოვება. გარეგნობა კი ყველაზე მნიშვნელოვანი. სილამაზის გარეშე ხომ შეუძლებელია წარმატების მიღწევა. Ai princesa Arieli. Ძალიან ლამაზია, ძალიან კარგად უღერის და პრინცესის სიყვარულისთვის უძზე თქვა უარი და ხმაზე. ჩემი საყვარელი პრინცესა თითქია. ჩემიც. ის იმით ამომწეს, რომ არის ძალიან შრომის მოყვანე და ვლის სიჭირეს. კეთილიც არის და ყველა პრინცი მას ირჩევს, არ ცდილობს რომ სხვა გაამწაროს. ჩემი საყვარელი პრინცესა არის კონკია. თავის შრომით ბევრს მიაღწია, ასე არის ლამაზი და კეთილი. მადლობა. Yes. ბავშვები ძალიან აქტიურად სწავლობენ ყველა იმ სტიმულს და რასაც ჩვენ ვაწოდებთ მათ ადრეულ ასაკში, იქნება ეს ტელევიზორიდან, ზღაპრებიდან თუ ასე შემდეგ. მультფილმები ეს არის ის წყარო, რომელსაც ყველაზე ხშირად უყურებენ ისინი და ის ვიზუალური სტიმულები, რაც მიეწოდებათ მათ, ძალიან დიდ გავლენას ახდენს მათ ფსიქიკაზე და მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებაზე. ბავშვობაში ყველა გოგონას საყვარელი პერსონაჟებია: არიელი, ფიფქია, მძინარე მზე თუნახავი, კონკია. ზღაპრები, რომელსაც კეთილი დასასრული აქვს, სადაც სიყვარული ყოველთვის ძლებს ბოროტებას. ეს ყველაფერი ერთი შეხედვით, მაგრამ მოდით უფრო კარგად დავაკვირდეთ იმ ფარულ მესიჯებს, რომლებსაც პრინცესებისგან ვიღებთ. პრინცესა არიელი ზღაპარში ულამაზესი ქალთევზაა. ის გვასწავლის, რომ ადამიანი კაცის გამო შეიძლება ყველაფერზე წავიდეს. მშვენიერესი ხმა გაყიდა პლასტიკური ქირურგიის სანაცვლოდ და კიდევ, თუ მოსიყვარულე ოჯახი ყავს, უნდა მიატოვო. პრინცესა ბელიკი აუღელვებლად ეგუება ტყვეობას და უტანელ პირობებს. ურჩხული და მზე თუნახავი, მაგალითად, არის ის მულტფილმი, რომელშიც პირდაპირ ბალადობენ გოგოზე, თუმცა ურჩხული წარმოდგენილი როგორც მამაკაცი, ძლიერი, ასე შემდეგ, მაინც მისი საოცნელო მამაკაცია და უყვარდება და მას არჩება და ასე შემდეგ. ბელის აზრით, ქალს უნდა შეეძლოს ყველაფრის ატანა. სიყვარული ხომ ბრმაა, ყრუ და მუნჯი. მთავარია, ჰქონდეს ბევრი ფული და დიდი სახლი. ფიფქია კი, რომელიც ტყეში მარტო დახეტიალობს, პირველივე შემხვედრ სახლში შედის, რომლის კარიც ღია. მიუხედავად იმისა, რომ იქ შვიდი უცნობი მამაკაცი იმყოფება. ზღაპრიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცხოვრებაში მთავარია იყო ლამაზი. ხოლო თუ ლამაზი ხარ, აუცილებლად შეეცდებიან შენს მოკვლას. კონკეც ესე არის, ან რითი არის ბედნიერი, რაღაცა კაბა აჩუქეს, ქოშები ჩააცოს და გაუშვეს სწავლებაზე და ვсё, ეს არის და იპოვა პრინცი, რომელიც ეს არის მთელი ბედნიერება, რაც შეიძლება მას ჰქონდეს. კონკია სხვებს უფლებას აძლევს მის მაგივრად მიიღონ ყველა გადაწყვეტილება. ძალიან წყნარად ეგუება საკუთარ ბედს და მზადაა მთელი ცხოვრება მოსამსახურედ იმუშაოს. ერთადერთი გამოსავალი მეჯლისია, სადაც მამაკაცი უნდა გაიცნოს და გათხოვდეს. მაგრამ კონკიას აზრით, ვერასდრო შეაბამ პრინც, თუ ლამაზი კაბა არ გაქვს. პრინცესას როლში გოგონები თვითონ შედიან, თამაშობენ, იცმევენ ისე, როგორც პრინცესებს აცვიათ, ან უნდათ რომ ისე გამოიყურებოდნენ. თანდათანობით ბავშვები იზრდებიან ამ როლებიდან, შეიძლება ასე თუ ისე გამოდიოდნენ, მაგრამ შემდეგ უკვე არიან არა ნამდვილი პრინცესას როლში, არამედ რაღაც
პრინცესების როლში მაინც თამაშობენ სუსტის როლს, დაუცველის როლს. დისნეის მუთხრიმები ძირითადად მსრულდება ქორწინებით და ცხოვრობდნენ ასე ლამაზად და ბედნიერად. თუ კი გოგონა გათხოვდა, ის არის ბედნიერი და ამით დამთავრდა. Პირველი ზღაპარი, რომელშიც მშვენიერი პრინცესების სტერეოტიპი დაიმსხვრა, იყო შრეკი, სადაც აღმოაჩინეთ, რომ ბედნიერებისთვის გარეგნობას და ფულს სულაც არ აქვს მნიშვნელობა. საბოლოოდ არის აუცილებელი, რომ ამერიკელი სოციოლოგი მსგავსად ყველაფერში ფარული მესიჯები ვეძებოთ. Morali s-a dat ketil imagos borotebaze khom ukdavi tema. Da mains rats ar unda moxtes, qola taobis patara gogonasatvis princesobana saqvarel tamasha darcheba.